Ելի քաղաքից էթերში գրձելდება გადაცემა დღეს დილით და როგორც დავაანონსეთ და უკვეიცით ჩვენი გადაცემის სტუმარია და სატელეფონო ხაზია ორგანიზაცია ევროპა ჩვენი სახლიას დამფუძნებელი თორნიკე ბარათაშვილი და დღეს ჩვენ ვსაუბრობთ გელათზე იქ არსებულ მოვლენებზე და რა თქმა უნდა ჩვენ მუდმივად ვსაუბრობთ ამ თემაზე თუმცა დღეს განსაკუთრებულად ვისაუბრებთ კიდევ იმიტომ რომ დავით აღმაშენებლის ხსენების დღეა და დავით აღმაშენებელი რომლის აგებულია გელათი დღეს ფაქტიურად უმძიმეს მდგომარეობაში. მოგესალმებით თორნიკე. მოგესალმებით, მოგესალმები რადიოსთანაც, იმედია შეხვდება კარგად. კი, თქვენი ხმა კარგად ისმის და თქვენ ახლა მიემგზავრებით და პრაქტიკულად ხართ გელათის ტერიტორიაზე და ძალიან ხშირად დადიხართ მათ და დიდი მადლობა რომ თქვენგან ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ყოველ ესე ვთქვათ ძალიან ხშირად და ვგებულობთ იმ მდგომარეობის შესახებ რომელშიც არის გელათის ტაძარი გარკვეული პერიოდის მანძილზე გელათი დაბოქლომებული იყო რა მდგომარეობა ახლა რომ გითხრათ კი ბატონო დაბოქლომების პროცესი არ არის დასრულებული ასე ვთქვათ ეს პერიოდული შედიან გარკვეული არ ვიცი ვინ შედის ექსპერტები ქვია ამ ადამიანებს ხელოვნება ცოდნეები ქვია უბრალოდ მინისტრის მიერ მივლენილი ადამიანები ქვია ამაზე ჩვენ არ აგვაქვს ხოლმე ინფორმაცია როდესაც ვიღაცები იქ შედიან მოკლედ ვთქვა ოქრომდება გელათი გარკვეული პერიოდით შემდეგ ამას ოღონდ საზოგადოებას როგორც აქტიურს ისე პასიურს საქმესულში არასდროს აყენებენ ხოლმე ჩვენ ვიცით რომ იქ მიმართიანობა ტურისტების დიდია გელათია და იმიტომ და ამას სეზონურობა არ ახასიათებს თუმცა საკულ სეზონებზე ხადია მომძლავრება უფრო მეტია ხოლმე ყველა სეზონი გაიარა გელათმა გასული ორი წლის მანძილზე თუმცა აბოქნომების განსაკუთრებით ბოლო პერიოდში შემთხვევების ხშირების და არასდროს არ არის ამ ადამიანების ფინანსური გაფრთხილება რომ რაღაც იქ ხორციელდება და ჩვენ ეს უნდა დავკეტოთ. დაბოქრომება ასევე სიმბოლური ამბავია ჩემი აზრით, არა მხოლოდ რაღაცა კონკრეტულ აქტში გამოხატული რომ დაიკეტოს გარკვეული პერიოდი და გელათი სამონასტრო კომპლექსი, იმიტომ რომ ძალიანად კომპლექსის დაკეტვა არ არის აუცილებელი იმისთვის რომ კონკრეტულად ხარაჩოზე გარკვეული სამუშაო აწარმოოს კონკრეტულმა ესე ვთქვათ ადამიანმა თუკი იქ დასამალი არაფერია, მაგრამ დაბოქრომება არის უბრალოდ ხაზი, რასაც ეს ხელისუფლება, კონკრეტულად ეს სამინისტრო და ეს მინისტრი, მხოლოდ გელათში არა, მთელ კულტურაში ატარებს. მაქსიმალურად დაფარვა ინფორმაციის, მაქსიმალური ცხადი ამ კუთხით, ვაკუუმის შექმნა, რომ ის რაღაც მაგალითად მთლიანად ამოატრიალა გელათის სიტუაცია, ხო იქ გახშირებული ჩვენის ფაქტების საზოგადოების ყურამდე მიტანა, ხო ეს იყო ხო ძირითადი. რაღაცა ჩვენ გვახსოვს, რომ პირველ ეტაპზე ხელისუფლება ძალიანაც უარყოფდა იქაცებულ კატასტროფას. ახლა უკვე აღიარებამდეც მივედით, მაგრამ ამას დაჭირდა ჩვენი მათ შორის და სხვადასხვა ადამიანების აქტიურობა იმისათვის, რომ საზოგადოებას გაეგო ამის შესახებ და შემდეგ ყოფილიყო რეაგირება. ჩვენ რო დრო უკან დავაბრუნოთ და ეს მინისტრი ჩავაყენოთ სათავეში, მაშინდელ სისტემას ჩვენ მივიღეთ დრას, რომ მაშინვე დაბოქლომდებოდა გელათი და მაშინვე შეზღუდული ვიქნებოდით საზოგადოება დაგვეგო ინფორმაცია რეალურად ფახტებოდა ის. მაგრამ ხო ხედავთ ახლა სურათს, ხო ინფორმაციის ერთადერთი გამომტანი გადაიმსარ ჩვენ შორიდან დისტანციურად ვაკვირდებით სიტუაციას და ვარაუდებს გამოთქვამ და უბრალოდ პროცესს ვაფასებთ, რომ იქ ახლა არაფერი კეთდება, მხოლოდ სახელმწიფო, მხოლოდ სახელმწიფოს გამოაქვს ინფორმაცია და ჩვენ ვიცით, როცა მხოლოდ სახელმწიფო ინფორმაციის გამომტანი ხო რა იმალება იმის იქით. ხელისუფლების პირობებში ვიცით რა იმალება ამ ყველაფრის უკან. კი ბატონო, ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი, რომელიც კრამიტით გადაიხურა, გატყდა ეს კრამიტი, ტაძარში ჩავიდა წყალი, კედლის მხატვრობა არის დასრულებული აბსოლუტურად. გამოშობის შემდეგ კი მხატვრობის ფრაგმენტები არის ჩამოცვენილი და სპეციალისტები ამბობენ, რომ ის რაც გელათში უკვე განადგურდა, ვეღარ აღდგება. და ეს არის ძალიან სამწუხარო ამბავი, ხო? იმიტომ რომ საუკუნეებს გაუძლო აი ამ ხატრობამ და აი ამ ფერებმა და აი ამ საოცარმა ჰარმონიამ და სილამაზემ რომელიც იქ არის და კულტურამ ხო? კი და დღეს როდესაც აი დაბოქლომებულია და მართლა ძალიან უკულტუროდ ექცევიან გელათის ტაძარს რა გამოსავალს ხედავთ ამ შემთხვევაში? რა შეიძლება ხედავთ ჩვენ ისეთი ეპოქები გავიარეთ ჩვენმა ისტორიამ ისეთი ფაქტები შემოინახა, რომ შეიძლება იმ პერიოდებში ძნელი იყო ადამიანს ეთქვა, რომ საერთოდ სახელმწიფო ებრიობა შენარჩუნდებოდა, არა იმე გამოსავალი იყო. ძალიან სამარცხინოა, რომ განვითარების ამ ეტაპზე, სადაც ცივილიზაციაც დგას, ჩვენ ასეთ პრობლემებზე საუბრობთ და უბრალოდ გამოსავალი რომ არ ჩანს, ამაზე გვიწევს საუბარი, ხო? მაგრამ რაც გაფუჩდა, რა თქმა უნდა, ამას უკვე ვერაფერი
გაასწორებს, ეს არის სიცხვილი, რომელიც ამ ეპოქაზე თელხადად გაყვება და ჩვენ ამ ყველანი ერთად ვის და როლი გვაქვს, მნიშვნელობა არ აქვს, ამ სიცხვილის მონაწილენი გავხდით, ეს არის წვერვალი იმისა, რაც შეიძლება მომხდარიყო უარყოფითი კუთხე კულტურმემკვიდრეობის შენარჩუნებასთან დაკავშირებით. მაგრამ გამოსავალი არის იმაში, რომ ღია გახდეთ პროცესი, ადამიანები დაითალონ პოლიტიკური, ასე ვთქვა, მიზნებისგან, ვინც ჩართული არიან ამ პროცესში და სამწუხაროდ ჩვენ ამ მიზნების და ამ პოლიტიკური კომპონენტის მხოლოდ გააქტიურებას ვხედავთ ბოლო დროს, განსაკუთრებით ახალი მინისტრის პირობებში და არა მხოლოდ ამ ნაწილში, როგორც უკვე თქვი, და საქმეში ჩაერთონ პროფესიონალები, ის ადამიანები კი არა, ვინც მაგალითად პირდაპირ მე არ ვერდები ხოლმე გვარების დასახელებას, მინისტრმაში იაკო ბატონი ბუჩუკური, რომელიც ხელმძღვანელია, ვინც დარგოლ სამუშაოებს აწარმოებს, როგორც ვიცით, სურათი და ვიდეო ჩვენ ამის არ ვინახავთ. ბატონი ბუჩუკური, მე მინდა შევახსენო საზოგადოებას, რომ წელიწად ნახევრის წინ, როდესაც ჩვენ ავხსინოდნენ პირდაპირ მნიშვნელობით, რომ რა ამბობს ეს ხალხი, რა გელათის ჩამოქცევაზეა საუბარი, მაშინ ბატონი ბუჩუკური იზიარებდა სამთავრობო ხაზის პირდაპირ პოზიციას, იმეორებდა და ამბობდა, რომ ელაჩი საერთოდ არ არის პრობლემა, ეს არის ანგაჟირებული ადამიანების, ასე ვთქვათ, და ჩასაფრებული ადამიანების პოზიცია. დიახ, აზრები და პოზიცია პოლიტიკურად დაინტერესებულების და იქ თურმე არანაირ პრობლემა არ ყოფილა. ესა ციტატები ბატონ ბუჩუკურის. ბატონ ბუჩუკური ასევე ამბობდა, რომ კრამი რამოდენიმე კვადრატული მეტრი კრამიტის შეცვლის შემთხვევაში პრობლემები სრულად აღმოიქვლებოდა. ახლა ხო სულ სხვა რამეებზე ვსაუბრობ, ყველანი ერთად, ხო კრამიტი მხოლოდ ერთი ცახნაგია ამ უდიდესი უბედურების და დააკეხეთ პირდაპირ მნიშვნელობით ელად თავს, მე დღეს ფეისბუქ ამომიგდო არქივი, ეს 2016 წლის არქივია, სადაც ვნახე, რომ მორი გელათობას, დავითობას, როდესაც ჩვენ ჩავდივართ, ხო, განსაკუთრებით ქუთაისის მოქალაქეები, რომელსაც ახლოა ეს გელათან, და აღნიშნავდით აი ამ დღეს, ეს 2016 წლის სურათებია, როდესაც ჯერ კიდე ეს უბედურება ორი წლით შორს არის, და აი მაშინ რო ვინმე გამოეჩინა ასე ვთქვათ პროფესიონალიზმი, საკითხისადმი ცოტა ისეთი მიდგომები, ხო, შეიძლება ამ ყველაფრის გადარჩენა 2016 წელს ჯერ კიდე არ იყო ეს სამუშაოები დაწყებული, რომელიც საბოლოო ჯამში კატასტროფამდე მიიყვა გელას ორტელიტაჩი, თუმცა დღეს ლუკიანი ამბობს, რომ 2008 წლიდან დაწყებული ეს პრობლემები. აი სწორედ ამას ვამბობ, როდესაც აი ამ ტიპის პოზიციონირება მიდის სახელმწიფოს ოფიციალურ წარმომადგენლების მხრიდან, ვინ თვალდებულები არიან, პასუხისმგებლები არიან და ფულს იღებენ იმაში, რომ მდგომარეობა უკეთესია შეიცვალოს, ჩვენ საპირისპიროს ხედავთ, ხო? და შედეგით იქნება კონტრპროდუქტიული, რა მოლოდინი შეიძლება დავამყაროთ ჩვენ დღეს კლასის საბოლოო გადაჩენაზე, როდესაც უწყებები, რომლებიც თვალდებულები არიან ის გადასარჩენად, იხწოდნენ ადამიანები კონკრეტულად და ინდივიდები, ვისაც ჩვენ ფულს უხდით ამაში, უბრალოდ ამ გელათის, ამ უდიდესი საუნჯის და ვიცი მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის და მხოლოდ საქართველოს მდგომარეობას იყენებენ რაღაცა ვიწრო მოკლევადიანი პოლიტიკური ინტერესების დასაკმაყოფილებლად. ეს არის ტრაგედია ეს ხდება, ეს არის ძალიან დიდი სიცხული, რომელსაც ჩვენ ვერაფერს ვერ ჩამოვიცნენ სამწუხაროდ, და ამ სიცხულში კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მხოლოდ ის ადამიანები, ვინც აქტიურად მოქმედი არიან უარყოფითი მიმართულებით, არა არიან ბრალეული, მათ შორის ბრალეულები ვარ თითოეულ ჩვენგანი, იმიტომ რომ ჩვენ დროს ხდება და ალბათ იმაზე უფრო ეფექტურობა გვმართებს, ვიდრე ამას ჩვენ ვახერხებთ. საქართველოს თითოეული მოქალაქე, იმიტომ რომ ხა ჩვენ გელათში მივდივართ, შარშანად ვიდავით ამ დროს, რომ ხედავდით ჩოხოსლების გამოსვლას და რა უნივერსიტეტის წარმომადგენლების ინტელიგენციას, რომ ეძახიან საკუთარ თავებს, რომ ეს გაწვეთილი სიტყვა, ხო, უკვე ამ ადამიანების აქტიურობას მხოლოდ ერთ დღეს დავითობას ხედავდით ხოლმე გელათში. სახელმწიფო ხელისუფლების წარმომადგენლები ერიდებიან მეორე წელია და გასაგებია მიზეზი ამ ყველაფრის, მაგრამ ეს აქტიური ადამიანები სად არიან სხვა დროს, ხო, რომლებიც ჩოხებს მოირგებენ ხოლმე და ხმლებს და ხანჯლებს მოირგებენ, რომ იქ რაღაცა ეპოლეტები აკლიათ ერთი, რომ დაემგვანონ იმ ხისეულ წინაპრებს, რომლებიც სხვისი ქვეყნის საქმეს აკეთებდნენ აი ამ ჩვენი გამოხატულებით, ხო? კი ბატონო, თორნიკე, თქვენ ბრძანეთ, რომ ეს ამ ნაწილშიც გამოსწორებას ველოდებით და შეიძლება ჯერჯერობით მიმედოლოდინიებს. კი, თქვენ ბრძანეთ, რომ მდგომარეობა გარდა იმისა, რომ რეალურად, ესე ვთქვათ, დაბოქლომებული ეგ სიტუაცია, ხო, გარდა ამისა მართლა ძალიან დაფარულია ყველა ის საქმე და ანუ აღარაფერი აღარ ვიცით მართლა შეგნით რა ხდება და რა ეტაპზეა სამუშაოები. გარდა ამისა მეორე ნაწილი არის ის, რომ ძალიან დიდი თანხები დაიხარჯა და ალბათ იხარჯება ახლაც, ხო?
da, ho, da, ასევე ამბობთ, რომ საზოგადოების აქტიურობა მართლა ჯეროვნად არ ჩანს, ნამდვილად არ ჩანს, ჯეროვნად ამაში მართლა ყველაფერში გეთანხმებით და ამაშიც განსაკუთრებით გეთანხმებით. Რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, აი ვთქვათ, საიას, საია მიჩივლა, ხო? ვიცით და პროცესი ჯერჯერობით მიმდინარეობს და არაფერი ამის თაობაზე ახალი არ არის ცნობილი. დაწევრა, ვთქვათ, კომოსის რეკომენდაცია გვაქვს, რა უნდა მოხდეს, როგორ უნდა მოხდეს, მაგრამ ესე ვთქვათ, იმ დონემდე გაუმჭვირვალია ეს და იმ დონემდე ჩაკეტილია ინფორმაცია, რომ ჩვენ პრაქტიკულად ვერაფერზე ვერ ვიღებთ პასუხებს. გარდა იმისა, რომ აი ესე ვისაუბროთ და რა თქმა უნდა საუბარი ძალიან კარგია, რა თქმა უნდა მოწოდება იმისა, რომ საზოგადოება გამოვიდეს და რაღაცა თავისი წვლილი შეიტანოს, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ერთი გეოგრაფიული მდებარეობის კულტურის ძეგლი, არამედ ეს არის მთლიანად მთელი საქართველოსი და მას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ რაღაცა ტიპის ინფორმაცია, რომელიც გარდა იმისა, რომ ვთქვათ, მედიებში იწერება წვრილად, ესე ვთქვათ, და არ არის დღეს ეს რაღაცა ფართო განსჯის საგანი სამწუხაროდ, რა უნდა გავაკეთოთ? მე და რეცეპტი ამის რო არსებობდეს, ალბათ უკვე ინსტრუქციებამდე გადავიდოდით და ქმედებებსაც ალბათ კონკრეტულ ადამიანს მოთხოვდით. Alte este individualul gata să fie albat după individul, mocala chebit, de organizație, de domeniu, de domeniu, a fost ca ulia, folme am temat, ma grambele, au uit nevat folme, dar am achestat carbonul ulei, periodul lui, a hastia tep, se stă zuga doiba, impulsuri, a zuga da centanat, da, am impulsuri, o dam princip și teorii, s-a fi chetul gata să-l zuga, s-a fi chetul și el va fi zuga, am uitat, el a fi mai mare, რამოდენიმე ვიდეოს გავრცელებაც საკმარისი აღმოჩნდა მაშინ, რომ თემა უკვე ვეღარ მიმალული, ხო? ფაქტობრივად პირველი პერიოდი, თქვენ ახსენეთ იკომოსი მაგალითად ოქტომბრის ბოლომდე არ გამოჩენილა. როდესაც ჩვენ აქტიურ პროცესს ინიციის ბოლოს დავიწყეთ, იკომოსი ოქტომბრის ბოლომდე უბრალოდ არ ჩანდა. თქონდა მოწოდება ყველა იმ ადამიანის მიმართ სისტემაში გარკვეული აქტიურობით უნდა გამოირჩეოდეს და პასუხისმგებლობა უნდა ქონდეს და მათ შორის და თვითონ სამსახურებრივი მიმართულებით, ხო, პროფესიული. Ну, она мне анулит, так надо делать себе тактики, да, чтобы тарава профессионалы я могу, да, заинтересовали вас, да, вися скива гелати дрес. Ай, ам организациების აქტიურობა უცილებელია ყოველთვის. Ано, это არუნდა იყოს გარკვეული ინფორმაციის გავრცელების შემდეგ მასზე რეაგირების მექანიზმად ქცევა, ხო, ხოლო. Უნდა იყოს მუდმივი მიჯაჭულობა ამ საკითხთან, მუდმივი კონტროლი, მუდმივი ფნეხი ხელისუფლებას, იმიტომ რომ თუკი რაიმე ნაბიჯი გადაიდგა გელათის საქმეში, ამ ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაში განსაკუთრებით ბოლო დროს, ეს გამოიწვია საზოგადოებრივმა წმეხმა. როდესაც მათ შორის პატარა საზოგადოება, ხო, დიდი ქვეყანა არ არის და Facebook აქტიურობაც კი ყოფილა ამ შემთხვევაში, აი რაღაც ახალი რო დაატყდებოდა, ძალიან ამის შესახებ ინფორმაცია გამოდიოდა, ამის Facebook-ზე დაყრიალება, საინფორმაციო საშუალებების ჩაბმა ამ საკითხში და უბრალოდ ამ ნიუსთან ქცევა ამ ყველაფერი, ხო? Такого это арарис ის როგორაც უნდა საქმეები კეთდებოდეს კულტურული მემკვიდრეობის სფეროში, ხო? ეს წარმოუდგენელი ამბავია, რომ აქტივიზმის იმედად იყოს დარჩენილი მთელი სფერო, მაგრამ ამან გამოიწვია ჩვენ ხო რეალობას ყოველთვის უნდა ჩავხედოთ, ხო? მე შემიძლია არაერთი ამბავი გავიხსენო. აი მაგალითად წინა გიორგის ეკლესიის გადახურვის, დროებითი გადახურვის, ნუ არ არის საუბარი ხარისხზე და არ არის საუბარი იმაზე თუ რა მეთოდოლოგიით გაკეთდა, მაგრამ აი მათ შორის ფინანსური ეკლესიის გადახურვის გადაწყვეტილება მიღებული იქნა, მე რომ აბრალებდა ტურუკიანი ხარაჩოზე დარბიხარო, იმ ხარაჩოზე ასვლის შედეგად გადაღებული სურათის განხილვის საფუძველზე. ეს ხო ტურუკიანმა კარგად იცი. ამას ხო სინოდის წევრებიც ეცემოდნენ აფასოებს საბჭოს და მათ შორის სააგენტო წარმომადგენლებს, ხო? იქიდან მივიღე მე ზარი მაშინ თუ კონკრეტულად თად იყო გადაღებული ესეთ მაღალში ნოტიდან სააგენტო თად იყო კონკრეტულად ალოკაციაზე მქონდა გადაღებული ეს სურათი, რომელიც პრაქტიკულად იქცა აი ამ ეკლესიის გადახურვის დროებითად გადახურვის საფუძვლად, ხო? ამ ყველაფერს მნიშვნელობა აქვს, აქტიურობას მნიშვნელობა აქვს, მათ შორის ერთ გაზიარებასაც აქვს მნიშვნელობა, როდესაც გარკვეული ინფორმაცია ვრცელდება, იმიტომ რომ ჩვენ ხვდებიან ხოლმე ადამიანები ატომღაც კუთებს, პრობლემ ჩორიდან გვიცნობენ თუ ახლოდან გვიცნობენ და გვეკითხებიან რა ხდება გელაჩი და როდესაც დავირაზდებ თუ ამ ადამიანს ერთი საიდან აქვს ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ არანაირი აქტიურობით არ გამორჩეულა ამ ხის პარტიზე. Мы не хотели роматас так, только роль, которую арихенებენ. Солот, ам дамизезе, дамизезе гасагებია, патара калакия, патара ქვეყანა, ზოგადად არსებობს გარკვეული მოგამოწევები, ნიშები და შიშები, მაგრამ ეს შიშები თუ არ დავძლიეთ, ჩვენ მაშინ დავითხობის აღნიშნასაც უნდა დავანებოთ თავი და რაღაცა უზემ ჯიღის თემას, ხო?
იმ გადავსკვიტოთ რა გვინდა საბოლოო ჯამში, გვინდა პიამაყოთ იმ კულტურულ მემკვიდრეობით, რომელთანაც კავშირი ალბათ საფქას გაჭყდა თანამედროვეობასთან, აი დარჩა იმ ეპოქაში, არ ვიცი ხშირად ამბობენ ხოლმე იტალიელებზე, რომ პოლუზეუმის სამშენებელი ეს ხალხი დღეს აღარ არისო, არ ვიცი ეს ამდენად სამართლიანი ნათქვამია, მაგრამ თუ კი ეს იტალიასთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, ალბათ შეიძლება ითქვას საქართველოსთან დაკავშირებითაც, რომ ეს საზოგადოება აღარ არის მიგაკეთებელი, გამკეთებელი რაც და იმ მემკვიდრე იმ ყველაფრისა რაც ჩვენ დაგვიტოვეს. ეს ძალიან დიდი შეფასება, მაგრამ მე მგონი რომ გვაქვს ხეს უფლება ასეთ შეფასებებს გამოვიდეთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ეს ასეა. და ბოლოს, ვიდრე ჩვენ საუბარს დავამთავრებთ, ბოლო დღეებში გავრცელდა ინფორმაცია დარუბანდის კარებთან დაკავშირებით, ხო, იმ კარიბჭესთან, რომელსაც რა. ხო, და რას ფიქრობთ თქვენ ამაზე? შეიძლება რომ ღმერთთან უკნას, მაგრამ რა ვიცი, აბა ამაუდგენელია ეს ციტრაშია საქმე. მე ამაზე კომენტარი როდესაც თქვენ პოეს ჟურნალისტებს და კოლეგებმა უპასუხე ამ კუთხით, რომ როდესაც საკუთარ კულტურულ მემკვიდრეობას არაფასებს სახელმწიფო და ექცევა ისე როგორც ექცევა, დასაგებია რომ ვიღაცა შეიძლება გაუჩნდეს გარკვეული ფანტაზიები იმ კუთხით, რომ გაიხსენონ მათი სადღაც მათთან დაკავშირებული რაიმე არტეფაქტი თუ კი საქართველოს ტერიტორიაზე დევს, ის შეიძლება მოითხო, იმიტომ რომ თუ კი ჩვენ არ არათუ აგდებთ იმას, რაც ჩვენ კულტურულ მემკვიდრეობად იქცა თუ იყო თავიდანვე, დასაგებია რომ სხვა შეიძლება სხვა მნიშვნელობა მიანიჭოს, ხო? რა შეეხება განჯის კარს, 9 წლის შემდეგ არის ჩამოტანილი განჯის კარი და დადებული გელათის მაშინდელ კარიბჭეში, ახლანდელ დავითის საფლავის ტერიტორიაზე. მას მერე რაც აშენდა და უბრალოდ ფუნქციონირება დაიწყო 1130 წელს გელათის მონასტერმა. შესაბამისად ეს თუ კი ბიზნეს კულტურულ მემკვიდრეობას და ეს საფონ კულტურულ მემკვიდრეობას დრო მემკვიდრეობის 9 საუკუნის ბანძეზე ეს სახელმწიფო გადაცემდა მომავალ თაობებს, აი ამ არტეფაქტს. გასაგებია რომ ეს ღიმილის მომგვრელი ამბავია ამ კარის გადაცემა ვინმესთვის და როგორ ამ პრეტენზიის დაყენება, მაგრამ ეს ითქვა კიდეც რომ ეს განიხილება გარკვეული დელიმიტაცია და დემარკაციის კომისიების ფარგლებში, ხო? ანუ აქ საუბარი თეორიულად ჰიპოთეტურად შეიძლება რაღაცა ტერიტორიების გაცვლაზე ყოფილიყო და ეს 2012 წელს და ყოფილი ამ დავის შემთხვევა გვახსოვს ალბათ, მაგრამ ანუ ერთი არის ფანტაზიები, რომელიმე მხარე დააყენებს ხოლმე და მეორე არის ზოგადი დამოკიდებულებები, რომელიც არ უნდა აწყდეს მომხარეებს გასე ფანტაზიები წარმოჩენის და გაფიქრების უფლებასაც კი. ამიტომ განჯის კარი მგონია რომ კიდე დიდი ხნით იქნება. კი, გელათის მონასტერ კარიბჭეში ოღონდ გელათი უნდა შევენახოთ იმისათვის, რომ განჯის კარი ყოფნა თავდიქონ. 1129 წელს მეფე დემეტრეს მიერ ჩამოტანილი განჯის კარი უნდა იყოს ნამდვილად და სწორედ ბრძანეთ აბსურდურად გეთანხმებით, რომ პირველ რიგში აუცილებელია სწორედ სამონასტრო კომპლექსის ღირსეულად შენარჩუნება და იმ მემკვიდრეობის, რომელმაც აქამდე მოაღწია, იმის გადაცემა ისევ მომავალი თაობებისთვის. დიდი მადლობა თორნიკე. მადლობა თქვენ. წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ, გილოცავთ დავითობას და ჩვენს რადიო მსმენელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ თქვენ უსმენდით ევროპა ჩვენი სახლიას დამფუძნებელს თორნიკე ბარათაშვილს, რომელიც გამორჩეულია სამოქალაქო აქტივიზმით და სწორედ გელათთან დაკავშირებული თემებით, რომელიც მანამდე დახურული იყო და სწორედ მისი და მის თანამოაზრე ების და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების ძალისხმევით გახდა ცნობილი. თქვენ უსმენთ რადიო ძველ ქალაქს ტალღაზე FM 107.9.